Ti salami quellas che ti osqueni ta pruneba bazmani sarse. Megobrebo moim sade, tresco kineba sac motor tuli video capatili, afsnit il congiuntivo presente. Erterti uturisi forma italiore nasci, damo et mindaro maximo, ora trebut na fotes video. Auzio vodcademe ore tuque nast olimasala, bazmani sarse tuque na haut aerti aurida birti donis video capatileps. Dam hold shem deku ore trevande video simtomum sac motor tuli kineba. Rece che va video bis atuitwas inzoretrom. Is fatti rom dai besta cemi autorobit italianis grammaticis example dai beste dialoghi bizigni arnishnastrom argagzeldeba video gaqvetilebis atvirta youtube sarxse aserom amis archegeshindet davitsqot moklet il congiuntivo presente ეს არის როგორც უკვე გითხარით ყველაზე რთული დრო იტალიურ ენაში და დროზე მეტად უფრო სწორად არის უნდა ვიცოდეთ უბრალოდ როგორ სიტუაციებში გამოიყენება ანუ როგორი ტიპის ზმნებთან დავიწყოთ მოდით განხილვა დღესაც მოგიმზადეთ ხუთი ძირითადი სიტუაცია ასე ვთქვათ სადაც გამოიყენებელი კონჯუნქტივო მაგალითად მოსაზრებებთან როდესაც ვამბობთ ისეთ ზმნებს როგორც არის ფიქრობ რომ მიმაჩნია რომ და ასე შემდეგ გამოიყენება სურვილის გამომხატველ ზმნებთან როგორც არის მაგალითად მსურს რომ მინდა რომ და ასე შემდეგ ეს რომ გაითვალისწინეთ და დაიმახსოვრეთ რომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ დროისა კე რაც იქნება იტალიურ ენაში ნელ-ნელა უკვე მაგალითებში რომ კარგად მოხდებით რას გულისხმობ გამოიყენება ასევე გრძნობის გამომხატველ ზმნებთან მაგალითად მიხარია რომ ვწუხვარ რომ და მე ვამბობთ უკვე ფრაზას გამოიყენება ეჭვის გამომხატველ ზმნებთან მაგალითად მეჭვება რომ არ მგონია რომ და არა პერსონალურ ზნებთან, ანუ როდესაც არ ვაკონკრეტებთ ვინ აკეთებს ამ თუ იმ მოქმედებას, მაგრამ ვამბობ ზოგადად ზნას, მაგალითად საჭიროა რომ, აუცილებელია რომ და ასე შემდეგ. ეს რაც შეეხება გამოყენებას, ანუ გაითვალისწინეთ რომ აი ამ სიტუაციებში გამოიყენება ი კონჯუნქტივო. ნელ-ნელა საყვირველია გავაკეთებ ძალიან ბევრ ფრაზას, ასე რომ ყურადღებით გააგრძელებთ ვიდეოს ყურება. Რა თქმა უნდა, სავსეა იტალიური ენა გამონაკლისის შემთხვევები და კონჯუნქტივოც არ არის მათ შორის ასე ვთქვათ განსხვავებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ზმნა რომელიც არ იუღლება წესების მიხედვით და უბრალოდ უნდა დავიზებიროთ. პირველი რა თქმა უნდა იქნება ზმნა ესერე და ზმნა ავერე. Кона ола авере და ყოფნა ესერე. გავაკეთოთ ჯერ მხოლოდ ეს ორი ზმნა და დავიმახსოვროთ ამ ზმნების კონჯუნქტივოს ფორმები. Che io sia. Me rom vigo. Che tu sia. Shen rom igo. Che lui sia. Როგორც ხედავთ, პირველი, მეორე და მესამე ფორმები ერთნაირია. Che noi siamo. დააკვირდით, რომ პირველი პირის მრავლობითი რიცხვი იგივე, რაც ჩვეულებრივად აწმყო დროში უღლება. Ანუ siamo. Და არა მხოლოდ ამ შემთხვევაში ყველა ზმნას პირველი პირის მრავლობითი აქვს როგორც პრეზენტეში იუღლება, როგორც აწმყო ჩვეულებრივ დროში. Che voi siate, che loro siano. ამოიწერეთ ზმნა ესერე და დაიზაპირეთ ეს ფორმები. Avere გავაკეთოთ ახლა. Che io abbia, me rom condes. Che tu abbia, shen rom condes. Che lui abbia, mas rom condes. Che noi abbiamo, როგორც გითხარეთ, იგივე რაც პრეზენტე, che voi abbiate, che loro abbiano. Esit zna averes congiuntivos forma. ახლა გავაკეთოთ ასე ვთქვათ ისეთი ზნები რომლებიც არ ეზესრულდებიან, ანუ ზნები პირველი კატეგორიის ზნებზია საუბარი. ამ შემთხვევაშიც იცვლება აქ სიტუაცია და ყურადღება მიაქციეთ. თუ ზნა დამთავრდება არ ეზე, უნდა დაამატოთ ეს კონკრეტული დაბოლოებები. პირდაპირ მაგალითით დავიწყოთ, რომ უფრო მარტივად მივხვდეთ რას გულისხმობ. მაგალითად ზნა პარლარე სრულდება არ ეზე. ვიცით რომ უღლების დროს უნდა დავიჭიროთ ასე ვთქვათ მხოლოდ ფუძე და მოვაშოროთ დაბოლოებები და დაამატოთ შესაბერისი დაბოლოებები. Che io parli, холод и даემატება, che tu parli, che lui parli, che noi parliamo, ჩვეულე პრივატ ვაუღლეთ, che voi parliate, che loro parlino. Anu, i,
Iamo, iate, ino, aris tabulo e bebi, quella arese da strebulis nebisa, congiuntivo spormaci. Magram, ratkmaunda, akatares foder tizesi, arsevos arese da strebulis nebirum lebit, arecum de barebam, testa absolutrot schona ira di uleba. Es nebidita da sase rebellion, to romas quat colugi curitesi ratomok e teptamas arsevos. Magalta zna andare, asula, romeri tuisitrum quadrosci tota camona glesizna. Che io vada. Ikneba congiuntivoshi, che tu vada, che lui vada, che noi andiamo, che voi andiate, che loro vadano. Chi deve essere una gala che tu trovi, are come te pare, are se da strepulis nebisces, magari tat fare, cacete, ma se tu zi tat otto sarte si è commessa. Che io faccia, che tu faccia, che lui faccia, che noi facciamo. Che voi facciate, che loro facciano. Da chi deve erti stava, ma tot zmna stare. Promeriz, se venere da iscamola glisi. Che io stia, che tu stia, che lui stia. Che noi stiamo, che voi stiate, che loro stiano. Quando per schiuccio te iscamola glisi znebi, amo i zero, da isebiro te se rogorzaris. Da e teori sami trisciam dek tavidan nahot es video ubraut musmenilta asetot gada imeoro taseti aseti sahit. Afla gau ichinot iseti znevino lebis ereze sruldebian. Get with me over at ponda muza de bulmax praze vida be prazas gau ete tahla e tot ubraut rongai got asetot formula rogorz armoe ben rogorvats armo tamsnes amito unda gau iort asetot es nazil verga da wachte vid samsogarot. Magalitat znebi romlebit ereze sruldebian romel dablobebs moitkhoven pirdapir magalitit davitsqot zmna skrivere tsera ke io scriv a da imateba a ke tu scriva ke lui scriva samve shemtkhovashi ertner da imata kholot a aso ke noi scriviamo chovlebliat vaughlet ke voi scriviate ke loro scrivano am shemtkhovashi ki dablobebi es iqo a a a iamo iate anno Ratkma unda akasaris gamonaklisebi am shemtkhovashi gamonaklisebi nu iseti zmebze guzrzmebs guetsxob romelis qualgan gamonaklisia potere volere dovere shesadzrebloba surulis konda valdebuleba gavaketot akhla am znebis konjunktivos forma potereti davizqot ke io possa ke tu possa ke lui possa che noi possiamo, che voi possiate, che loro possano. Cavo che tu tafla dovere surleba, che io debba, che tu debba, che lui debba, che noi dobbiamo, che voi dobbiate, che voi dobbiate, che loro debbano. Ta cavo che tu volerez, che io voglia, che tu voglia, che lui voglia. Che noi vogliamo, che voi vogliate, che loro vogliano. Tava strut gamona glesi znebi, ireze dasrulebulebs gulisxmobda shegvizlia gadavidet ireze dasrulebul znebze. Am shemtkhovashi dziritad shemtkhovashi esetia tsesi, gavoketot pirdapiri magaliti. Magalitat zna finire. Upro srot sanamas getqodit, getqvit rom ireze dasrulebul znebi shemtkhovashi chota rtulad aris sakme, imtom rom zogi matkani ekomdebareba ireze dasrulebul znebis tses, anu dablobebi igivea, zogi matkani ki odna vitsvleba. Chven gavaketot orive shemtkhovas, ratkma unda. Finire zna dasruleba miekutneba ertet gamonakles situatsias, romelsats es konkretuli dablobebi aqs. Nakhot akhla rom dablobebs gulismot. Ke io finisca. Che tu finisca, che lui finisca, che noi finiamo, che voi finiate, che loro finiscano. Anu WBB iqo, isca, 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 iamo, iate, iscano. Tumtsa, igives ireze dansrulebulis naris dormire, magram esetie mas misi uxleba. Che io dorma, ar vamob dormisca magalitat. Che tu dorma, che lui dorma. Che noi dormiamo, che voi dormiate, che loro dormano. Da davamo tot kidev ori gamonaklesi situatsia, romlebit sartsat simkhvebneba da arts meores da amit davosrulebt tsesebs, anu rogor tsarova tsarmoebt am formas italiun enashi. Venire mosla. Che io venga, che tu venga, che lui venga,
che noi veniamo, che voi veniate, che loro vengano. Te asseve come un'ecclesia uscire. Che io esca, che tu esca, che lui esca, che noi usciamo, che voi usciate, che loro escano. Tao strule, ta setka lazer toli nazeli. Es zogadat aris urtulesi tema italielebistvisat. Tamerzmunet megobrebo 90% italielebisa arides tavs kholme am drois gamoqenebas. Am saubari maqt ai khold iseti adamenebi iqleben davshat visats chot iseti profesia aqs anu stori grammatikul italialut ros saubroben. Tken tu shevtebit aso tvkat sakhlis mezobels aso tvkat ubrol adamianebs aso tvkat, no? Italian bevri adamiani arides tavs am ფორმის გამოყენას დროს საკმაოდ რთულია. შეგვიძლია იგივე ფრაზები ახლასაც გავაკეთებთ გამარტივებულად თქვა. ეს რა თქმა უნდა უფრო რთული, მაგალითად ეს იტალიურია. ასე რომ არ ფიქრობთ რომ რახან ეს დრო მაგალითად არის ით ან უცბად ვერ გაიგოთ რაღაც თქვენშია პრობლემა. ესე არ ფიქრობთ, იმიტომ ზოგადად რთულესია. გადავიდეთ ახლა მოდით პირდაპირ ფრაზებზე. ეს ფრაზები ასე ვთქვათ ორგანიზებულად გავანაწილე და თითოეულ გამოყენების წესს დავუმატე რამდენიმე ფრაზა რომ უფრო კარგად გაიგოთ. დავიწყოთ ახლა მოსაზრებებს, როდესაც გულისხმობთ. მე ვიდეოს დასაწყისში ვთქვი რომ კონჯუნქტივოს გამოიყენებენ მოსაზრების გამოსახატავად, თქო. ახლა ვნახოთ კონკრეტულად ამ გამოყენების მაგალითები. Penso che lui non voglia darti una mano. Penso che lui non voglia darti una mano. Ვფიქრობ, რომ მას არ სურს შენი დახმარება. დააკვირდით, che lui non voglia. გამოიყენეთ კონჯუნქტივო დრო. Credi che io possa mentirti? Credi che io possa mentirti? ვფიქრობ, რომ შენი მოტყუება შემიძლია? Non credo che lui stia aspettando te. Non credo che lui stia aspettando te. Ar pikro pro mis shengelodeba. Ragaz, aram gonia shengelodebodes. Immagino che lei sia la tua fidanzata. Mi sbaglio? Fimeore. Immagino che lei sia la tua fidanzata. Mi sbaglio? Pikro prom is shenishe parebulia. Shevzti, anu homerztebi. Ახლა გავაკეთოთ მეორე გამოყენებაზე, როდესაც უკვე ვთქვით, რომ გამოიყენება ასევე სურვილების ზნებთან. მაგალითად. Non voglio che lui pensi male di me. Non voglio che lui pensi male di me. არ მინდა რომ მან ჩემზე ცუდი იფიქროს, ჩემზე ცუდად იფიქროს. Voglio che tu vada via. Voglio che tu vada via. მინდა რომ აქედან წახვიდე. Dimmi se vuoi che ti aiuti. Dimmi se vuoi che ti aiuti. Mitrari tu ginda rom da gekhmaro. Gadavidet mesame gamoqenebase, rodesat svambo gamoqenebt gurdznobebtan. Sono felice che tu stia con noi. Sono felice che tu stia qui con noi. Mikharia rom shen chventan khar. Siamo contenti che tu possa partire. Siamo contenti che tu possa partire. Gviharia rom shen shegizlia gamgzavreba. Mi dispiace che tu non venga con noi. Mi dispiace che tu non venga con noi. Tsukhvar rom shen chventan ver tsamokhval, chventan ver modikhar, ar modikhar chventan ertad. Meotkhe varianti ganukhilot akhla, ejwebs rotsa gulisqob, rodesat ragatsashi ar var dartsmunebuli da vejob rom. Dopotutto, dubito che lei voglia fare pace con te. Dopotutto, dubito che lei voglia fare pace con te. Quella prescende, ragazze, ci mi pare, rom shentan sherigeba undodes. Tu dubiti che io possa passare l'esame, vero? Tu dubiti che io possa passare l'esame, vero? Shene ci mi pare, rom shevzleb gamostis chabarebas, khomasea. Dubito che tu possa vendere la tua casa. Dubito che tu possa vendere la tua casa. E ci mi pare barom sheni sakhlis gaqidva shezlo. Gadavidet bolo gamoqenebaze, rodesats ara personalur zmnebtan viqenebt, ase vtkvat, rodesats ara konkretebt vin aketebs ama tu im mokmedebas da vabot mesame pirshi pirdapir. È necessario che tuo figlio venga qui. È necessario che tuo figlio venga qui. Auzilebelia rom sheni shvili ak moides.
È necessario che voi chiediate aiuto a vostra zia. È necessario che voi chiediate aiuto a vostra zia. Auxilebelia rondquendachmereba trovot quens deitas mamitas pizzolas nu elas mogat italio scheitsi trame citrus fambot. Megobrebo es ra chekhobda trevantel kakvatils vitsi rom sakmaot rtulia uke tsinas tsar var mzat tkveni komentarebis tvis vitsi rom zalyan bevri kitkva geknebat da ar mogeridot da mitovat kitkvebi am videos kvesh youtube ze da shevtebi qolas gavce amomtsureli pasuxi akhla ki tkven ekranze nakhavt savarchis romelits mogimzadet da akvelit ekrans da dagibrundebit. Დღესათვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს სწორად გაცემთ ამ ორ კითხვას პასუხს. იცოდეთ რომ YouTube-ის სახზე ბაზმანის გვერდზე ათვირთულია A1, A2, B1 დონის ვიდეო გაკვეთილები, უნდა გადახვიდეთ playlist-ში და ყველაფერს ნახავთ ასე თქვა დალაგებულად. შეგიძლიათ კრებულს დააკლიკოთ და ყველა ვიდეო თავისით გადავა. Tu hai interessato da succedere in italiano grammatica scamplevi, ancora una tua scuola scuola scuola, a eti auritonis italiano grammatica plus saurti scuola, momento di Facebook verze basmani, da metto in postit come examen zigz. Zelen didi matlobo quella scuola dravistris, a da gaustet videos mozzoniva tutto quanto vi sta interessato. Ciao!